კორონავირუსის გავრცელების არეალი კიდევ გაიზარდა. საქართველოში დაფიქსირებული სამი შემთხვევის შემდეგ გავრცელებული ინფორმაციით სააფთიაქო ქსელებში პირბადის და ანტივირუსული პრეპარატების დეფიციტი შეიქმნა. არის თუ არა ქვეყანა მზად კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად და გვაქვს თუ არა საჭირო სამედიცინო რესურსი. დღის ამბების გადამღებმა ჯგუფმა საზოგადოების პოზიციის გასარკვევად აღნიშნული შეკითხვები ადგილობრივებს დაუსვა. ადრე მქონდა შენაძენი სახლში და ისე დეფიციტშია ნამდვილად. სადეთ რომ შეგეძინათ და ვერ ვიშავე? კი, ვერ ვიშავე, ვერსად, არსად არ არის. არა, მეპირადად ძამშვიდა თავარ და არ მეშინია უბრალოდ, მაინც ყოველ შემთხვევისთვის უსაფრთხოების წესებს ვიცავ, კი, მაგრამ შიში ვერ იხსნის სიკვდილსაო რუსთაველმა 18 საუკუნეში თქვა და რატომ უნდა მეშინოდეს, არ ვიცი. თვითონ პოლიკლინიკაში მუშაობ, პირბადები გვაქვს, რა თქმა უნდა, ვიკეთებთ, მაგრამ აუცილებელი არ არის. თუ ახლა პიროვნებას აქვს გრიპი, ახველებს აცემინებს, მაშინ შეიძლება გაიკეთოს იმან, მაგრამ მე შეიძლება არ გავიკეთო. გვაქვს, მე მგონი, რა ვიცი. ხომ არ გიცდიათ პირბადეების შეძენა, მაგრამ არ მიცდია, არა, არ მიცდია. დღეს ვიყავი აფთიაქში და არ ხონდათ. არ ხონდათ? როგორც ინფორმაციის წყაროდან ვიცით, მე ვფიქრობ გვაქვს და ზოგადად ახლა არ დამჭირვებია, არ შევს უარ აფთიაქში, არ მომიკითხავს პირბადეები და სადეზინფექციო ხსნარი ვიყიდე მარტო. ამბობენ რომ პირბადეების დეფიციტია ზოგადად ქვეყანაში. თქვენ როგორ ხომ არ გაგიჭირდათ შეძენა? კი, არ არის არსად. ალიშავება? საერთოდ. არა, ესეთი რამე არ მიგრძნია და ისე თუ საჭიროა ყველამ უნდა გაიკეთოს. ეს უნდა გამოაქვეყნონ სახელმწიფო მოხელეებმა. აუცილებელია რომ ვებრძოლოთ, რა თქმა უნდა, შესაბამისი მედიკამენტით, შესაბამისი ხელსაწყოებით, შესაბამისი სითხეებით აუცილებლად. არა, არა, მე სადაც მივედი აფთიაქში ვიყიდე ჩვეულებრივად, რაც ღირდა თანხა ის გადავიხადე, არანაირი ზედმეტი თანხა.